მოკლედ ძალიან სპონტანურად გუშინ გადაწყდა ყველაფერი, რომ დღეს უნდა წავიდეთ ფოთში, გადავიღოთ იქ თხილამურები წყლის, ხილამურები, რომელზეც არასდროს არ მდგანვართ არც ერთი. სენაკში რაღაც კარგი ადგილებია, კარგი გადმოსახდომებია და ვეცდებით რაღაც კარგი გადავიღოთ. მე რო გზაში შეგხვდება და აჩის სადღაც გავჭამს, მივალთ ჩვენ შევჭამ. წავედით ახლა ჩავალაგეთ. ჩვენ შევჭამთ, ჩავლაგდებით, დავეშვებით. ხო და ისე არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ რა. ჩააგდე ლოკაციას აქ. ეხა ამოვანათებთ ლოკაციას რა, სადაც მივდივართ რონის პიცაში და ვიღაცას რა მაგარი სიყვარულის ახსნა აქ გაკეთებული. შეხედეთ პროსტა. ნუ ჩამოვანათე მოდი. ეხა მოვედით აჩისთან ეხა. აჩიკო. აიხარე რა. სად ჭამში დო? ეხა თავი ვერ მოგაწონოთ. პიცას ავიღებთ და წავალთ. აი, ეშინი რეშ რო James Cameron ფილმ კიბორგ უბიცა. რა თესლად გეზინა შენ რატო გაიღვიძე? ნიკაო, ადე გამააჯვინე არ მინდა გამაღლო. წამოდი, გიგარო, წამოდი. James Cameron. წყალი რა. ე დაგეწყო შენ გასაჩერებს. ძმა, ფანჯარა ხარ, უნდა უმიწიო. ოი, ოი, ოი. ტელეფონი? მამასიტა. უხსოვთ რომ გვერდში დაგვიდგეთ მეგობრებო. ძალიან მაგარი კონტენტი შემოგვთავაზობთ, უფრო მაგარი გეგმები გვაქვს, ეხლა ბათუმში ჩავდივართ ძალიან მალე, ოღონდ არ გავამჟღავნებთ, არ ვაპირებთ. მოგწერთ მეილზე, ან შეგიძლიათ ინსტაგრამზე მომწეროთ, ასევე მაქვს აქტიური WhatsApp-ი და. მოდი ეს ისტორია. მოსანე, მოისვა მანქანა და მანქანაში. მოვედით ჩვენი ძმების სანახავად. დაკარგულ სამოთხეში ვართ, მოკლედ მეგობრებო. ხიბიში აქვთ ბიჭებს რაღაც ვერ იყოფენ. წამო აბა ეს. ხო შეიძლება. 31 ჯერ გეგას მანქანის დამუხტვის შემდეგ. ხო. მოვედით როგორც იქნა, მაგარი სულ რაღაც მოტალია. 7 საათი დაგვჭირდა აქ. გიგია ჩვენი ბატონ პატრონი აქ. გიგი არის თითიუს წარჩინებული სტუდენტი. Oh shit! აი მე გრუის ახლა მე უნდა ვჭამო, აი თან მაგრამშია რა. აი ძალიან მაგრამში. ხო, წავედით რა. რა მე რომ მოვა ხვალიზა. გამოვედით მოკლედ. ხო ვთქვი რომ კებაბში არ მქონდა გასიჭული რა. გავუსინჯე და ტოპი კერძია ძმაო რა. ოსკარში გავსინჯეთ. ოსკარი არის ოსკაროსანი რესტორანი მოკლედ რა. ელარჯთან თვითონ ყველს ჭამდა. არა, არა, იმიტომ რომ მე ჩემი ის აღმოვაშინე, ელარჯთან ყველი მაგარი ყოფილა, ცადეთ. ხარჯვით მიაყოვეთ, მაგრამ გაგისწორდებათ. მე რო წევედი, კაროჩე. წევეით? წევედი თამაში. რა ფიმოვდა? ახლა მოკლედ ცოტას დავსვენებთ, გამევიძინებთ და შევბერავთ ხვალ რას ვიდავთ მაგას ნახავთ. გამოგვიწერეთ მეგობრებო. ამ ღამის ფონზე გემშვიდობებით, დაგვილაიქეთ ვიდეო და დაგვიკომენტარებთ რა აქტივილობები შემოგთავაზოთ. ჩვენთვის დაბრკოლებებს ვერაფერი ვერ წარმოადგენს, ვერაფერი ვერ დაგვაბრკოლებს ნუ მე არ ვიცი, მაგრამ მირო და გეგა ყველაფრის გამკეთებელია მოკლედ რა. გენაცვალეთ, მშვიდობიანი ღამე. წავედი, წავედი. ჩემი აიჯის რო განდო შენ აქ უნდა იყო მარტო აქ უნდა იყო გავკეტო ჩემი მანქანა? შეიძლება. მოგესალმებით. ალბათ ჩემამდეც მოგესალმებოდნენ უკვე, იმიტომ რომ დიდი ხანია გზაში ვართ, მე პირადად სამი დღეა გზაში ვარ, ძალიან დავიღალე. ხო, მოკლედ მოვედით ოქროს ტბაზე, რომ ვისწავლოთ წყლის თხილამურზე სრიალი და ვეცადოთ, რომ რაღაც საინტერესო რაღაცეები გავაკეთოთ. აქედან წავალთ მერე სად წავალთ? პალიასტომზე? თუ პალიასტომი ესა. აქედან წავალთ კიდევ ერთ ლოკაციაზე და ვიხტუნავებთ იქაც მაგრა. ამ ყრილობას არა, ჩემ კარგი. ნახე? ეს ტატუ რო გავათამაშოთ 10000-ზე. აი ეგ არ გააკეთოთ არავინ რა, 14 წლის ვიყავი. 14 წლის გავხდი და აი მეთქი ტატუ დროზე და რაღაცები და ჩავიპარე ჩემთან კორპუსის ქვეშ, რაღაც სალონში შევიპარე, მაპატიე ძმაო, ვინც იყავი, უნამუსო იყავი, უნდა გეთქვა ბავშვისთვის, რომ მოდი ყლები დაიკიდე რაღაც უკეთესად აარჩიე ან რაღაც ცოტა მეტი იფიქრე ან რაღაცა ეგეთი და იმის გამო რომ უბრალოდ ტატუ მქონდა, ეს მაქვს ეს. მე მაქვს ეს. არ ორივე გავათამაშოთ. ხო, არ დავუშვათ იგივე მე 15 წელს ვიყავი, ოღონდ აი ეს რო გავიკეთე იგივენაირად ზუსტად თვალი შევიპარე და აი ამ ორ ტატუს გავათამაშოთ რამდენ ლაიქზე, აი ეს ორივე გათამაშდება. ეს ვიდეო თუ ავა 5000 ლაიქზე. ორივე ტატუს გავათამაშებთ რა. მართ. კაროჩე იქიდან გაძახის მირიან შენ მაინც არაფერი არ გამოაჩა. აი მარტივი არ მე არ მინდა, მე სწავლას არ მინდა. მეც მგონია რომ დადგომით. მე პროსტა როგორ უნდა ამოვიდე ეხლა ვერ ვიცი ერთი ხილამურით. ერთით რატო ორი ჩაიცვი? არა ხო, მაგრამ ერთით უფრო კაი იქნება ჩემი. არა ბიჭო ჯერ ერთით უფრო ძნელია ვიდრე არა ხო და ძნელი არის მაგას ვამბობ, მაგრამ ძნელია, მაგრამ უფრო სასიამოვნო არის, არა? ხო, ეგ თავისთავად. ხო და კახი გინდა? ბიჭო ვერ ვხვდები როგორ უნდა ამოვიდე რა წყლიდან. ბიჭო ერთი ფეხი, ანუ აი ესე დაადებ რა, ანუ იმაზე დაიდე რა, ცალი ხილამური იქ სრიალია. ნიკუშა გეტყვის ახლა როგორ. ცალი ხილამურით აქ სრიალია? მერე? როგორც იქ სრიალებ ეგრე რა. სასიამოვნო მე აქ კი არ ადებ ფეხს შეშა. აა, ზად ვარ. წინა ნახევრიდან კი ვდგავარ მთის თხილამურებზე, მაგრამ წყლის თხილამურებზე პირველად ვდგები. ეხლა რასაც უყურებთ ბიჭებს, ტექნიკა დაახლოებით იგივე არის. A lot of soul. ძალიან მაგარია. აი, ვაფშე სხვა მგონია რა. ძალიან მაგარია. იმენა ჩამოდი, თუ გინდათ გართობა. ფრიქოზის ისე რო რაღაც ის გვინდა რა, სტიკერი და უნდა მივაკრათ ხოლმე. კარგ ადგილებში. კარგ ადგილებს? ბიჭებო, YouTube ვიდეოში რომ მოხვდეთ, პრობლემა ხო არ გექნებათ? არა, პრობლემა რომ შეგეძლოთ ვის გააცოცხლებდით? რომ შემეძლო რამე ისეთი ულტრა თანამედროვე მიკროფონი გაქვს, ეს ჭილის ქვეშ მალავ თუ ეს არის CGI, CGI. CGI, CGI, რომ შემეძლოს ვის გავაცოცხლებდი? ბაბუა ჩემ. ყველაზე კარგი პასუხი. ვინც ვერ შეამჩნიეთ, მოკლედ ბიჭები შემოგვიერთდნენ. ძალიან ძმები, მეგობრები, ჯიგრები, კოლეგები, იუთუბერები. ხო უეჭველი გააკეთებთ სალტოს ტრამპლინზე. უეჭველი. რა პრობლემაა? მისთვის მოვედით ჩვენ აქ? სალტოს და კაბისას რეკლამას, ხო? ეს მე გავაკეთე, კაცი ვერ მოხვდა, მაგრამ ეხა თავიდან ასე დავლებ, სალტოში დავლებ. აქ შემოვიდებ და ისე ვისრიალებ, რომ არ დავარდები. რატო გეგა მოდი. მადლობა მოკლედ რონის პიცას, კაბისას, გვერდში მდგომისთვის და მხარდაჭერისთვის. ეხა ამის შემდეგ მერე მივდივართ მოქალაქევში, იქ ულამაზესი ადგილია და იქაც ერთად გავერთობით მოკლედ და ყველაფერს გადმოგცემთ ვიდეო კამერებით ჩემო ტელემაყურებლებო. მადლობა ძალიან დიდი. რითი ოღონდ? არა, პრობლემა. პატენტ რაღაცებს რომ მაძლევ. იცი მერე? ხელებს და ვყვირი ვარ ღმერთო გამომივიდა. რა რას გვექი აბა? მე? ნახოთ ახლა წავა და საქმე თქვას ყველაფერი. დეინგრევა ახლა მეგობრებო და HD ხარისხში ნახავთ ამ ყველაფერს. კარგი იყო, მაგრამ უკვე რაღაც საკეთო. ეს იმესმეოდა კარგი. ბოლოს გამოასწორე თორე რა. ბოლოს ხო გამოვსწორდა მაინც. გარიცხვის მე თავიდან ვიცოდი ვიჩო მე, მაგრამ სტოე. ეგ შენი და იმის ამბავში. კი ხედავთ რა ვგავა. და რაო თქვენი ძე ხა. ესაა ხო ჩემი ბუსტები? ეხა უყურეთ რა ვქნა მეგობრებო. როგორი იყო მაშინ? ასეთი იყო. კაიფი იყო მაგ. მართლა მაგარი კაიფი იყო. ვისწავლიდი ერთი კარგად დიდი სიამოვნებით. გამხატეს. ყმწვა ძალიან მაგარი იყო მართლა. და წარმოიდგენ სალტოს რო აკეთებენ. თან იმას პრიჟოკებს. უიმე. გადაოდიო პრობლემაა? პრობლემებია ჯიმო? ეგო აიკოსი. პრობლემებია? ხო რა პრობლემები? ლუკა, წამოდი? ხო მე კალამი. ცარიელია. რამე დაბალი წყალი მინდა რა. არ არის აი სახით რო შევიდე? Shit. Care about the fools that I see. See how they grow, ჩავეტიო დროში. Hey, chop shit, chop shit. I'm tryna be nice, can't you see? წინ მელოდება beautiful scene. Sit back, I'ma pull up on screen. Chop shit, real trap shit. Real trap. Waste money on costly shit. Don't waste money on a hoe that's cheap. One reject and the bag is to keep. Sleep, eat, money, repeat. Learned that since I was a kid. Not ghetto, I come from the street. Fake gang. ახალ ლოკაციაზე ვართ მოქალაქეებში მოკლედ მეგობრებო. ეხლა რაღაცები ბიჭებმა შემოგთავაზეს უკვე. ფიჩიც შემოვა. მოდი მირო. მოდი მირო. ლურჯი ვარ. მე და მიროი ეხლა შემომისვამს მირო კისერზე. ო, და იქიდან გამევეგანები და ამ გვარზე დავხდებით. გამოვიწერეთ მეგობრებო ჩვენი არხი და დაგვიწერეთ შემდეგში სად ჩამოვიდეთ, ჩაგვივიდეთ ადგილები, ლამაზი ადგილები და ეს სალტო ჩემგან ჩემ გამომწერებს რა, მოდი ჯერ წინა იყოს და სალტოს მე შემოგთავაზებთ, აქ სალტოებს მარტო მე ვაკეთებ. ეგ არ არის. Trap shit, real trap shit. Real trap. Start from the clean shit. Yeah. Care about the fools that I see. See how they grow, ჩავეტიო დროში, ჩავეტიო trap shit, real trap shit. I'm tryna be nice, can't you see? წინ მელოდება beautiful scenes. Sit back, I'ma pull up on screens. Trap shit, real trap shit. ოი! Balls. Balls. Checking us out. They like to get down, go benefit from us. უგო გაიგიდე. ეს ბიგინერი კომანდა, მაგრამ არ მოხდა. მირო რო გვანახო რა ხო? დავაი! და when you see me face down my უდაბნოში გადავარ ტბილი, სოლო player მე ვარ ანკო. კვირა, კრივი, ანი one shot, one kill. Hook scary like არა მეორე უკეთესი. I guess land if man doesn't grow, and if there's no one who came to pick up the pain, it's us who pick it and go. გამარკვიე რაზე გელაპარაკო, რაღაცას ლაპარაკობ ისმის ჯოჯოხეთთან. Rappers be looking for the king and I'm coming in to take them nominees out. Trap shit, real trap shit. Bitches love me, niggas talk shit. და მე მერე ვიქნები რისლი. I might sip a bottle so you can see the drip. Hey, trap shit, real trap shit. Start from a clean shit. Care about the fools that I see how they grow. ჩავეტიო დროში, ჩავეტიო trap shit, real trap. ესე გადახტი და მოკეთე ყოველთვის. გაიშალე ბოლომდე და მოკეთე. ასე იმენას ქემე ხა სხვებს ასწავლ ბიჭო გააკეთე. ა მაგას მაქინა ვაკეთებ უკვე. მოდი გააკეთე. არა, გავაკეთებ ხო მაგას. მოდი გააკეთე გააკეთე. Shit. Care about the fools that I see how they grow. ჩავეტიო დროში. Hey, trap shit, trap shit. ხო, გემშვიდობებით, ძალიან კარგი იყო, ვიცით რომ მაგრა გაერთეთ, ჩვენ უფრო მაგრა გავერთეთ, იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებდით მაგ ყველაფერს. ბიჭებმა ჩაიჯვეს, ვერ გადმოხვდნენ ვერანაირი სიმაღლიდან, ნუ რატო ყოველ შემთხვევაში ისეთი სიმაღლიდან, რომელ სიმაღლეებსაც მე ვეთამაშები. კახის იდეა იყო რომ მოდი დეზ დაივინგი ვცადოთ და მოდიო ვაფშე ჩემპიონატი გავაკეთეთო დეზ დაივინგისო და თვითონ ესე იდგა, აი ესე იდგა ზუსტად მთელი დღე, არაფერი არ უქნია სხვა. გამარჯვებულ შეხვედრას. და კი. ხო, მე კახის უმშვიდობებით, მოკლედ, დღეიდან ჩვენთან ერთად აღარ იქნება კახი. არა, კახი, ვისაც ხო, რა, გეცნობით მაპატიეთ, მაგრამ ესე არის ძალიან დიდი მადლობა ღამის არდაფის ბიჭებს. გაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, სადაც ავსტრიის ალპებში მივემგზავრებით და ჩამოსიალდებით თხილამურებზე, ხოლო თოვლი ჯერ არ არის. თხილამურებზე ჩამოსიალდება გეგა ძალიან შეიძლება. შენ კი გეყოლა თხილამური. წავედით ალპებში. აუ ძალიან კაი იქნება გეგა რო ასიალო თხილამურებზე.